მოგესალმებით ყველას ვებინარზე, რომელიც ეხება არჩევნებს პანდემიაში. ეს არის მეორე ვებინარი. 20 მარტს მაისს ჩავატარეთ. ეს არის არჩევნების მართვის ვებინარი საარჩევნო ადმინისტრაციის ორგანიზაციის I'm the IFES senior political finance advisor and director of finance service Cheveli the director of IFES regional or Europe's regional offices chen mass means lot webinars es aris pro DD USAID is the financeable program is nazili es aris mizani liderobis khardacheri da amerikeli khalkhis guluxi dakhmarebit iqo shesazdebeli amis chatareba tema drevandeli Webinarisa gakhlavt archevnebtan dakavshirebuli disinformatsia. Araperi akhali ar aris disinformatsias dakavshirebit, magram pandemia, miminare pandemia masobrivat gazarda albi informatsiis nakadebi. Chen khedavt infodemikas, masobriv informatsias. Garats az uznelebs adamianebs ipovon sando tsqaroebi da mimartulebebi sando mimartulebebi agnishul webinarze chven ganvikhilavt magalitad archevnebis martvis organizatsiebi da mas media rogor sheizleba problema moagvaron mimarton am problemas es aris dezinformatsia sizudvilis ena და დეзинფორმაციის გამოყენებას როგორ მიმართონ ადგილობრივი და უცხოელი მოთამაშით თვალსაზრისით რომელსაც პირდაპირ გავლენა აქვს საარჩევნო სფეროზე და ნდობაზე დემოკრატიული პროცესებისადმი ჩვენთან ვებინარზე ჩვენ გამოჩენილი ექსპერტები ყავს არჩევნების სხვადასხვა ეტაპზე სპეციალისტები ყავს და ექსპერტები რომლებიც დეзинფორმაციაზე მუშაობენ ყოველდღიურად ერთ-ერთი გამოსვლელი რომელიც დღესაც რიქშია მოხსენიებული ეს გახლავთ ევროპისა და ევრაზიის IFES-ის რეგიონალური დირექტორი მაიკო სუფრევიჩი ვერ გვიერთდება რაღაც სხვა ვალდებულების გამო რომელიც მას გააჩნია საარჩევნო ერთიანობის თვალსაზრისით მისი მოხსენება 16 საათის წინ დაიბიძა თუმცა ერთ-ერთი თანა ოფისი წარმოადგენელი ჩვენთან არის ლიზარებელი IFES-ის გლობალური სოციალური მედიისა და დისინფორმაციის მისი დეзинფორმაციის სპეციალისტი. ეს მოხსენება ინფოდემიკის დროს საარჩევნო მთლიანობის მთლიანობის უზრუნველყოფა გახლავთ ნაწილი IFES-ის სამუშაოსი. ლისის შემდეგ ლუკას და დიო პრაქტიკს მოუსმენ ასოცირებული დირექტორი. ეს არის სპეციალური ატლანტიკური საბჭოს ლაბორატორიის ხელმძღვანელი, რომელიც ისაუბრებს კამპანიაზე ინფოდემიკის თვალსაზრისით, შემდეგი გამოსვლის სტივენ ჯობსი იქნება ბრუნსვიკის ჯგუფის შტატის ხელმძღვანელი და ჩვენ მოვისმენთ ასეთ ქუჩას აზრებს სამოქალაქო საზოგადოების ხელმძღვანელი სლოვაკეთიდან იმის თვალსაზრისით თუ როგორ შეიქმნას და შემდეგ ვიქნებით კითხვა-პასუხისთვის გასნილები თქვენი კომენტარების და დისკუსია გამართება და როგორც ნიკოლეტა აღნიშნა თუ კითხვები გაქვთ კომენტარები გამოიყენეთ ჩატბოქსი პირველი ლისა რეპელს მივცემ სიტყვას ლისა შეგიძლიათ გითხრათ რა мотиваცია არსებობდა IFES-ისთვის აღნიშნული სამუშაოს გაკეთებისთვის მადლობთ მოგესალმებით ყველას ეს ბრიფინგი რომელიც მაგნუს აღნიშნა ეს გახლავთ მესამე დოკუმენტი რომელმაც IFES-მა შეაჯერა COVID-19-ზე სხვადასხვა ასპექტებს მოიცავს საარჩევნო პროცესის და მაგნუსმა ასევე ხაზი გაუსვა ტერმინს ინფოდემიკა რომელიც კარგად ვიცნობ ჩვენ
სოფლიო ჯანდაცვის ინფორგანიზაცია ვიყენებს მან თებერვალში გამოაქვეყნა, რომელმაც ინფორმაციის დიდი რაოდენობა აღნიშნა, რომელიც სორ მიმართულებას აკარგინებს ადამიანებს, ზოგჯერ სუსტი და ზოგჯერ არასუსტი ინფორმაციის ფასად. ეს გამოწვევა, რომელიც სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ წამოწია, ეს გამოწვევას ეხმიანება, რომელსაც ჩვენ საუბრობთ უკვე რამდენიმე ხნის განმავლობაში, გამოწვევები, რომელიც ინფორმაცია, დისინფორმაცია, არასწორი ინფორმაცია და სიძულვილის ენა ხება და IFES-ი ამ დოკუმენტით გვინდოდა ეს ორი იდეა ერთად შეგვეჯერებინა, შეგვეხედა საკითხებისთვის ინფორმაციის მთლიანობისა და საარჩევნო მიმართულების, რომელიც სამუშაო რომელიც გაკეთება დავიწყეთ და კონკრეტულად დაგვესვა კითხვა, რა შეიცვალა ახლა COVID-19-ის გამო და რა შედეგებია საარჩევნო პროცესზე. Კამპანიის პერიოდი, საარჩევნო ადმინისტრაცია და პოსტსაარჩევნო პერიოდი, მოკლე კომენტარები თიმში დემოკრატიული მთლიანობისთვის. აი აქ დავიწყეთ მუშაობა ამ დოკუმენტზე. რამდენიმე სლაიდი შევქმენი მე. Adult sliders. Yes, excellent. So as Magnus mentioned, Magnus ახსნა მე ამ დოკუმენტს ბიატასთან ერთად, ჩვენი რეგიონალური დირექტორით ევროპისა და ევროპასიოსთან ერთად, რომელიც აზიისა და წყნარი ოკეანის დირექტორი გახლავთ, ჩვენ გლობალურ პერსპექტივაზე ლაპარაკობდით. აი ამ საკითხთან დაკავშირებით ძირითადი კითხვა გახლავთ, რამდენად ინფორმაცია და არჩევნები შეიძლება იყოს დაცული COVID-19-ისა და სხვა კრიზისების დროს. როცა ვფიქრობთ აი ამ სიჭარბეზე ინფორმაციის, რომელიც ცირკულირებს COVID-19-ის კონტექსში, რომელიც კომბინაციაშია მრავალ ცვლილებებთან, რომელიც შეხება საარჩევნო პროცესს, ძალიან ცნობილი პროცესები ჩვენთვის ეხლა მოარგება, ჭირდებათ მას ძალიან სწრაფად სხვა მოთხოვნებისადმი, რაც ქმნის გარემოს, რომელსაც აქ შედეგების საარჩევნო მთლიანობისა და ჯანდაცვისთვის, საზოგადოებრივი ჯანდაცვისთვის. ძირითადი მიზანი ამ დოკუმენტის არის, რომ საარჩევნო ხელისუფლება სწრაფად ცვლიდეს საარჩევნო პროცესებს, რათა უზრუნველყოფილი იყო, რომ ამორჩეულებმა უსაფრთხოდ მისცენ ხმა. და თუ შევხედავ საინფორმაციო სივრცეს, თუ შევხედავ, ისიც უნდა იყოს დასული, რათა უზრუნველყოფილი იქნას, რომ ცვლილებები იყოს ისეთი კომუნიკაციით მიწოდებული, რომელიც უზრუნველყოს, რომ ამორჩევლები ენდობიან თავისუფლებას არჩევნებში მონაწილეობის მიღებასთან დაკავშირებით, რა ძალიან მნიშვნელოვანია. პრობლემის მოცულობა, ეს გახლავთ საარჩევნო სპეციალური დოკუმენტის სურათი. 60 ქვეყანაში მოხდა გადატანა საარჩევნები COVID-19-ის გამო, რაც ილუსტრაციას ახსენს, რომ საარჩევნო ხელისუფლება ფაქტიურად ცდილობს მოაგვაროს ესე კითხი, ცდილობს ეცვალონ პროცედურები და რამდენად არსებობს და ამას შეიძლება პოტენციალი გააჩნია, ამას რომ შექმნას არეულობა ამორჩევლებში. როცა ვლაპარაკობთ ინფორმაციაზე და გამოწვევებზე, რომელიც დღეს არსებობს, სხვადასხვა დონეები არსებობს, სხვადასხვა ტიპები და მოხარული ვარ, რომ ლუკასისგან მოვისმინე და მოვისმენ მის პრეზენტაციას ამის შემდეგ, იმიტომ რომ საინტერესო დეტალებს მოგვაწდის ყველა ამ ასპექტთან დაკავშირებით, მაგრამ მოკლე მიმოხილვად რომ გავაკეთო იმ ტიპების ინფორმაციისა, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებით, როცა ჩვენ ვაკვირდებით, ეს არის ვირუსული მისინფორმაცია და სიძულვილის ენა, ეს არის პიროვნებაზე, პირადად პიროვნებიდან პიროვნებაზე გადაცემული ინფორმაცია, სადაც შეიძლება პრობლემა შეგვექმნას არასწორი ინფორმაციის გადაცემისთვის და ინდივიდუალური პირები შეიძლება აი არასწორი ინფორმაციას ავრცელებდნენ, მაგრამ არ იყოს გაცხადებული ეს ინფორმაცია განზრახვით, რომ მოხდეს მოტყუება. ასევე შიდა ოპერაციების გარღვევა, გავლენა და პრობლემური კონტენტი, რომელიც ორგანულად ცირკულირებს საინფორმაციო სივრცეში, ჩვენ საუბრობთ გავლენის ოპერაციებზე, რომელიც ამასედება, ჩვენ ლაპარაკობთ შიდა გავლენის ოპერაციებზე და ეს შეიძლება აქ იყოს პოლიტიკური აქტორები, რომლებიც დეზინფორმაციას იყენებენ COVID-19-ის სამეთან დაკავშირებით, რათა პოლიტიკურ
და სხვა მიზნებს ემსახურონ, რათა მიეწოდონ მესიჯები გამორჩევლებს და უცხოური გავლენის ოპერაციები რუსეთი, ჩინეთი და სხვებზე ლუკაში ლაპარაკებს თავის პრეზენტაციაში. ეს გახლავთ ინფორმაციის საინფორმაციო გარემო, რომელზეც საუბრობ, მაგრამ ასევე მინდოდა უფრო სწრაფად გავსულიყავი საკითხზე. ეს გახლავთ რეკომენდაციები, რომელიც ეხება საარჩევნო პროცესს. როდესაც საკამპანიის პერიოდთან მიდის პროცესი, არის მზარდი მაჩვენებელი, რომ აი ეს ონლაინ კამპანიაზე გადასვლის თვალსაზრისით ზრდა ხდება და რეკომენდაციები, როგორ იყენებენ კანდიდატები და კამპანიები, აი ეს იზრდება და ეს აღიარებასთან არის მიმული, რომ ზემოდამხედველობა და მონიტორინგი ციფრული კამპანიებისა შეიძლება შეზღუდული იყოს. როდესაც ვაკვირდებით მარეგულირებელ ჩარჩოებს სოციალური მედიის გამოყენების თვალსაზრისით საარჩევნო კამპანიაში და მრავალი ქვეყანა, სადაც მაგათ უმრავლესობა ქვეყნებში მსოფლიოში, აი ეს ჩარჩოები იმაზე ფიქრის, თუ როგორ ვახორციელებს ზემოდამხედველობას სოციალურ მედიასა და კამპანიას, კვლავ ბევრ კითხვას ბადებს და კვლავ ბევრი ხარვეზია. რამდენიმე საზოგადოებრივ ზედამხედველობის სააგენტო აი ესეთი შესაძლებლობები იძლევა საშუალებას საარჩევნო მარეგულირებლებისთვის, მარეგულირებული მანდატი მიანიჭოთ მათ, რათა რეალურად შეიქმნას შესაძლებლობა სახელმწიფო ინსტიტუტების მხრიდან. ეს ასევე თავაზობს იმას სამოქალაქო საზოგადოებას, რომ მიუბრუნდეთ და მოხდეს მონიტორინგი სოციალური მედიის, რათა უზრუნველყოფილ იქნას, რომ ყველაზე ცუდი ბოროტად გამოყენება და კანდიდატები, რასაც იყენებდნენ, ეს არის ზედამხედველობის საკითხი. სოციალური მედიის პლატფორმის თვალსაზრისით უნდა გავაგრძელოთ გამჭვირვალეობის განხორციელება, რომელიც ზოგიერთ ქვეყანაში ხელმისაწვდომია, მაგრამ ხედვა აი ესეთი, როგორიც არის სპეციალური Google Ad Transparency და ასე შემდეგ, ეს პარტეთ ხელმისაწვდომია, გლობალურად ხელმისაწვდომია და გაფართოება მექანიზმების ან ინსტრუმენტების, როგორც არის Facebook-ი და Library, მრავალ ქვეყანაში, რომელიც წარმოდგენილია მზარში, ან ეს იყო შეფერხებული COVID-19-ის გამო, მათი გამოყენება. კვლავ გრძელდება სოციალური მედიის კამპანია და გამოწვევა მაგალითად ონლაინ კონკურენტობის თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია მისი გავლენა. რაც შეეხება საარჩევნო ადმინისტრაციას და ოპერაციებს, საჭირო გახდა, რომ ამჩევლებმა მოახდინონ ასიმილაცია ახალ ინფორმაციის. შეიცვალოს ხმის მიცემის პროცედურები, საათები და ასე შემდეგ. ყველა ცვლილება იმ პროცესისა, რომელსაც კარგად ისწობდნენ ამოჩევლები და ესეთი ინფორმაციის შეთვისება მოუწევთ ამოჩევლებს. აი აქ არის ბევრი შესაძლებლობა ბოროტი მოქმედებისთვის, აქტორებისთვის, რათა შექმნან ნარატივები, რომლებიც უფრო დაჯერებადია. მაგალითად, დათმუნვის ტაქტიკა ამოჩევლებისა, რომელსაც ხედავთ გავლენის კამპანიაში, წარსულში, უფრო მისაღებია აი ამ გარემოსთვის. ტაქტიკა, რომელიც რუსეთის გავლენის ოპერაციებზე ვნახეთ, ეს არის არასწორი ინფორმაციის გავცელება, როგორ უნდა მისენხმა, მაგალითად ტექსტები, SMS-ები, რომელიც უფრო მისაღებია იმ გარემოში, სადაც თქვენ ამორჩეველი ხართ და თუ შეიცვალა პროცესები, თქვენ დარწმუნებული არ ხართ, როგორ შეიცვალა და უნდა მოხდეს კომუნიკაცია ამორჩევლებისთვის, ყველაფერი, რაც მათ აინტერესებს და პროცედურები, როგორ შეიცვალა და ეს არის მნიშვნელოვანი აღნიშნულ გარემოში. ასევე საშუალება არსებობს საარჩევნო მუშაკები თვითონ გახდნენ არასწორი ინფორმაციის ვექტორები, განსაკუთრებით თუ ისინი მათ უნდა ჩაატარონ არჩევნები და იმუშაონ ისე, როდესაც შეზღუდული შესაძლებლობები აქვთ, რომ ჩაუტარდეთ ტრენინგი წინასწარ პროცედურებზე
რაჩიქნის საშუალებას რომ თვითონ საარჩევნო მუშაკმა შექმნას დეზინფორმაცია, არასწორი ინფორმაცია, მაგრამ ასევე შეიძლება შეცდომები იქნას დაშვებული შეცვლილი პროცედურების თვალსაზრისით. Რათა შეიქმნას ფართედ გავრცელებული ნარატივი გაყალბების, რაც შეეხება იმას, თუ როგორ შევარბილოთ აქტიური კომუნიკაციის თვალსაზრისით საარჩევნო ორგანიზაციების და სხვა და ამორჩეულთა თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია. ამორჩეულებმა უნდა იცოდნენ, რას მოელოდონ საარჩევნო პროცესის თვალსაზრისით. ეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ხდება, რაც ასევე საარჩევნო ადმინისტრაცია, როცა ფიქრობს კრიზისთან დაკავშირებით, დაგეგმარების წილში, ან თუ როგორ უპასუხებენ საარჩევნო ადმინისტრაცია პრობლემურ ინფორმაციას, საარჩევნო პროცესთან დაკავშირებით, რამდენად ეს გამოჩნდება კრიზისის კომუნიკაციის საკითხი, გახლავთ ერთ-ერთი ნათელი საკითხი, რომელიც კომუნიკაციის არხებს გვაძლევს, კომუნიკაციის რომ აძლევს საშუალებას ადმინისტრაციას, საარჩევნო ადმინისტრაციას ერთხმაზე ისაუბროს და ასევე კომუნიკაციის სტრატეგია სხვა სამთავრობო უწყებებთან, რათა აქ შევიდეს ელემენტები საკომუნიკაციო არხები, სოციალური მედიის პლატფორმას, რათა პრობლემური კონტენტი იყოს დადგენილი და სწრაფად უნდა მოციუდეს პლატფორმას პრობლემური კონტენტი. Საარჩევნო პერიოდი გახლავთ ყველაზე უფრო საფრთხის მომცველი დრო არასწორი ინფორმაციის თვალსაზრისით. ამ პერიოდის დროს არჩევნების შემდეგ, როცა უკვე დათვლა მოხდა, შედეგები გამოქვეყნდა და გაურკვევლობის რაოდენობა არსებობს, რომელიც ნარატივებიდან მოედინება და გაყალბებიდან, რაც გაიზარდა იმ მოთამაშების მხრიდან, ვისაც ინტერესი აქვს ძირი გამოუთხაროს დემოკრატიულ მთლიანობას და საარჩევნო მთლიანობას. რეალობის გააზრება, რომ არჩევნების შემდეგ შეიქმნება პერიოდი, გაურკვევლობის პერიოდი, ეს გახლავთ ის, რაც უნდა გავითვალისწინოთ, თუ მესიჯები როგორ იქნება გამოცემული და ნათელი მოეფინეთ მათ გამჭვირვალეობასთან და ნდობასთან დაკავშირებით პროცესის. რაც შეეხება დემოკრატიულ მთლიანობას, ჩვენ ხედავთ კანონებს, რომლებიც ცდილობს წინააღმდეგ დეზინფორმაციას, არასწორ ინფორმაციას და სიძულვილის ენას. ეს არის ცდილობა პარტიის მხრიდან მოახდინოს ძალოფლების კონსოლიდაცია და სხვა შემთხვევებში აღიარებიდან ხდება, რომ დეზინფორმაცია და არასწორი ინფორმაცია და სიძულვილის ენა წარმოადგენს სერიოზულ გამოწვევებს, მაგრამ ახალი მიდგომები რეგულირებელ და იურიდიულ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია და არის შემთხვევა, როდესაც რეგლამენტებისა და ქცევის კონდაქტის, ქცევის კოდექსის გამოყენება, რომელიც არ ბილებს ამ მიმართულებებს, რომელიც შიდა პოლიტიკურ აქტორებს ეხება საკამპანიის პერიოდში. ეს ძალიან მოკლედ მიმოხილვა იყო და ველი უფრო მეტ დეტალებს კითხვა პასუხის სესიაში, სანამ გადავცემ სიტყვას მაგნუს. მოგახსენებთ, რომ ეს არის მესამე დოკუმენტი მოიცავს ძალიან პრაქტიკულ მითითებებს, რომელსაც ითვალისწინებს საარჩევნო პროცესებში, და მეორე აკვირდება გადატანებს. სამწუხაროდ გამოსვლელი ძალიან სწრაფად ლაპარაკობს. ახმა არის მის. We will now listen to Lukas Andriukaitis, Cyprus Kulevis Laboratories
direktori Atlantikur Sabčaši. Lukas, mesimis rom saarčevno kompanija bis Infodemic rastan da kaučire bit mušao tkan. Šegiz lietmeti bit hratano stan. Madlov česavali svis. Kamu ukon prezentacija s ekranze. Imeti makargat gesmit. Dres minda mogasena dezinformacije si uceze. Romelic te voda Infodemic iz dros. Technika da metodebi sheileba gamoqenebul ikneba qela archenebshi megakhlot Lukas Andriukaitis asotsierebuli direktori ken realur droshi auxnit dezinformatsiis shesakhep informatsias da em konkretul shemtkhovashi ჩვენ ვიყენებ სოციალურ მედიის მოსმენის ინსტრუმენტებს, ისინი ხელმისაწვდომები არიან, ძალიან ეფექტურები არიან კონკრეტული მესიჯების მონახვაში. იმისთან დაკავშირებით, თუ რამდენ ადამიანს მიაღწია ამან, ამ ინსტრუმენტის გამოყენებით მინდოდა სწრაფად გამევლოს სამი ქვეყანა, რომელიც გამოჩენილია ინფოდემიკასთან დაკავშირებით, რუსეთი, ირანი და ჩინეთი. Მოდი დავიწყოთ რუსეთით. Მე ყოველთვის უმეტესობა მაგალითები რუსეთიდან მაქვს. Იმიტომ რომ ეს გახლავთ აკადემიური და პროფესიული ინტერესი ჩემი. Ფიქრო პრო ყველაზე უფრო გამოჩენილები არიან ამერიკაში და ევროპაში. Რა მოაჩინეთ? Სამი ძირითადი კრიტერიუმი არის. ეს არის თავდასხმელი დეზინფორმაცია, ოპორტუნისტული, ნათელი მიზნები ამოძრავებს. Აქ არის მაგათ ევროკავშირის დაყოფა, რაღაც გახლეჩის ჩამოგდება, ევროკავშირისა და ამერიკის კავშირის ძირგამოთხრა. პანდემიის დასაწყისში რუსეთმა სცადა წარმოედგინა სხვა ქვეყნები, როგორც წყარო ვირუსის. Მოკლე მაგალითს მოვიყვან. პირველი ნარატივი იყო, რომ ამერიკა იყენებს ზეგავლენას სამხედრო. ეს გახლავთ ერთ-ერთი სამხედრო ინსტრუმენტი, გახლავთ კორონავირუსი. მეორე ვირუსი შეიქმნა ლაბორატორიაში ხელოვნურად. მესამე ეს გახლავთ ამერიკა როგორ ამზადებს ბიოლოგიური იარაღს. მეორე ძირითადი კრიტერიუმი ოპორტუნიზმია. მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, როდესაც ოპორტუნისტს ეხება საკითხი, ეს შეიძლება გარე და შიდა მიზნებისთვის იყოს გამოყენებული. რას გულისხმობ? თუ საუბრობ შიდა გავლენაზე, ხედავთ მრავალ მაგალითს, რომელიც რუსეთიდან მოდის, რუსეთის მედიიდან, რომელიც იყენებს რამდენიმე ეფექტურ ტექნიკას, რათა ყველა მოვლენას რო იტყვიან ხელი დაადოს და თავის ასაგებლოდ გამოიყენოს. ანუ კარგად რას აკეთებენ? ავცელებენ ისტორიებს, რომ მაგალითად იტალიიდან მიიღო ამერიკამ 900,000 ტესტი COVID-19-ის, ანუ მეორე დღეს ისე გამოვიდა ინფორმაცია, რომ თითქოს იტალიელებს წაართვეს ეს ტესტები ამერიკელებმა. ასევე მემარცხენე მესიჯები, ექსტრემალურად მემარცხენე მესიჯები იყო სიტყვით ნათარგმნი და გამოჩნდა რუსეთის საინფორმაციო სივრცეში. კეთილგანწყობილი ისტორიები ის გამოყენება, მაგალითად ეგ ბატონი იტალიაში, რომელმაც ევროკავშირის დროშა გაცვალა რუსულ დროშაზე თავისებური პერფორმანსის დროს და ამის შემდეგ ინფორმაცია იყო გავრცელებული, რომ ყველა იტალიელი ყრის ევროპულ დროშებს, ევროკავშირის დროშებს. და კორონავირუსს იყენებენ
თავისი მიზნებისთვის რაღაც დროის განმავლობაში უკვე. Მაგალითად, ნატოს ძალები ავრცელებენ კორონავირუსს, აი ესეთი ნარატივიც იყო საფრანგეთში. თავდაცვითი ჩინეთის თვალსაზრისით უფრო თავდაცვითია. Პოზიტიური აზრის გაჟღერება უნდა საკუთარ თავზე. Რომ ისინი სხვერპლი არიან პრობლემის და ცდილობენ იტალიური საზოგადოება მოაცილონ, რა იტყვიან, და დისტანცირება მოახდინონ იტალიურ საზოგადოებებს ევროკავშირთან. Forza China Italia, რაც ნიშნავს, მოდით ჩინეთა და იტალია ერთად ვიაროთ. Მაგრამ რაც შევამჩნიეთ, გახდათ, რომ ჰაშტეგი იყო ზუსტად იგივე სიტყვებით. Და ამ ჰაშტეგით სპეციფიური მესიჯები იყო გაჟღერებული, რომ ალბანეთი, რუსეთი გახლავთ ის, რომელიც გადაარჩენს ევროპას, ამერიკას. ეს დადასტურდა ნეგატიური შარჟებით, ევროკავშირთან დაკავშირებით. Რამდენიმე დღეში 60 მილიონი გამოხმაურება მოიპოვა ამან, რაც სერიოზული დაფარვაა. 46.3% ყველა ტვიტის გამოყენებული მოდის აი ამ ჰაშტაგიდან, Forza China Italia. Და 27% ბოტების ჩინეთიდან მოდის. ოფიციალური ტვიტერის აკაუნტი ჩინეთის. საელჩოს ტვიტერის ქურცელზე არის 71.1% გამოხმაურება პროცენტი. Და ეს ოფიციალური დონიდან მოდის. და ბოლო ირანი, რომელიც ასევე გამოჩენილია აი ამ კამპანიაში. მათი დეზინფორმაცია არის თავდასხმითი. ამ ადანაშაულებენ ამერიკას და ისრაელს ვირუსის გავრცელებაში. 12-30 აპრილს Facebook-მა 500 გვერდი მოაშორა ჯგუფების თვალსაზრისით, რომელიც აქტიურად იქნებოდნენ. აქტიურად და არაბულ აუდიტორიაზე იყო გათვალგათვლილი. ასევე ძალიან საინტერესო რა გახლავთ, როდესაც ირანმა მოახერხა Trump administration is unable to deal with it and how well Iran situacija da daizqo informatsiis gamosheba Iranma rom Trumpi da Eurokavshiri ver ugebs verapers veraketebs virustan dakavshirebit. AS statia momtsons koronavirusis propaganda Rusetidan, Chinetidan da Iranidan iqeben ertvanetis oitqen mimikrirebas ertvanetis asaqvas. Da veli kitkhvebs. Thank you very much, Lukas. Madlob, Lukas. Zalyan saintereso iqo. Tsotati sashishi informatsiats. Stewart Jones. Es aris Brunswick-is jgufis metsnier mushaki. Rogor unda sheuknat medegoba ai amastan bzolis. So yes, as my colleagues here have alluded, there is a lot of scary disinformation. გაცხადდა ძალიან ბევრი შემაშინებელი არასწორი ინფორმაცია და დისინფორმაცია არის ინფოდემიკასთან დაკავშირებით. Და როდესაც მე მინდოდა მესაუბრა დღეს, როგორ შეიძლება შევქნათ მედეგობა, რათა ვებრძოლოთ ამ არასწორი ინფორმაციას, დისინფორმაციას გააჩნიათ საარჩევნო პროცესებში. Wins ისეთ მემუშაო ბრუნსვიკის ჯგუფში, სტრატეგიული საკონსულტაციო ფირმა, რომელიც მუშაობს კომუნიკაციაზე. 24 ოფისი აქვს მთელ სოფლიოში და მე მუშაობ კიბერუსაფრთხოებისა და
მონაცემთა დაცვის მიმართულებით და მუშაობ კიბერ შეტევებზე ბოლო 10 წლის განმავლობაში ყველა დიდი გარღვევებზე ჩვენ სპეციალურ დახმარებას უწევთ ყველა ორგანიზაციებს რაც შექმნან მედეგობა დეზინფორმაციასთან დაკავშირებით და როგორ უნდა შექმნან დაინტერესება მხარეებმა საარჩევნო პროცესებში მედეგობა როდესაც არჩევნების გადატანა მოხდა პანდემიის დროს და ჩემი კოლეგები უკვე შეეხნენ So in today's დღეს დინამიურ პოლიტიკურ და მონაცემთა გარემოში ყველა საარჩევნო ოფიციალურ პირმა უნდა ივარაუდოს რომ საჭიროება იქნება უპასუხოს მცირე ერთ დისინფორმაციის ინციდენტს რაღაც ეტაპზე და რომ თქვენი პასუხი იქნება ცენტრალური რათა საჯარო ნდობა იყოს შენარჩუნებული რა თქმა უნდა შანსები ამისი პანდემიის დროს კიდევ უფრო იზრდება ჩვენ მე და მე მწამს რომ კომუნიკაცია იქნება თქვენი პირველადი საოპერაციო პასუხი აი ამიტომაც უმრავლესობა ჩემი პრეზენტაციისა იქნება ფოკუსირება დაგეგმარებაზე კომუნიკაციის სფეროში რაც ძალზე მნიშვნელოვანი ციტატა არსებობს გეგმები უსარგებლოა მაგრამ გეგმა არის დაგეგმარება უსარგებლოა მაგრამ გეგმა არის აუცილებელი ნებისმიერი დაგეგმარება ინციდენტამდე უნდა დაურწმუნდეთ ამაში რომ მოგცემს ჯანსაღხედვას საბრძოლველად დისინფორმაციისთან დისინფორმაციასთან როცა იგი მოხდება სანამ წინ წავალ და ჩემი კოლეგები შეეხნენ მინდოდა გამესაზღვრა ნათლად არასწორი ინფორმაცია და დისინფორმაცია ამ კონტექსში მე გამოვიყენ ტერმინს არასწორი ინფორმაცია რათა არასწორი არაზუსტი ინფორმაცია რომელიც არის განზრახვის განუზრახველად გავცელებული და დისინფორმაცია არის არასწორი და არაზუსტი ინფორმაცია რომელიც გავცელებულია მოტყუების მიზნით So as we look ahead to როცა წინ უყურებთ მომავალ არჩევნებს ამ წელს განსაკუთრებით კოვიდის ფონზე ჩვენ შეგვიძლია უფრო მეტი დახვეწილი და უფრო ფართე მასშტაბიანი და ნაირსახეოვანი დეზინფორმაციის წყაროები დავინახოთ ლიზამ ლაპარაკა პრეზენტაციაზე ერთ-ერთი ძირითადი გაკვეთილი რომელიც შევისწავლეთ 2016 წლის ამერიკის არჩევნებიდან საპრეზიდენტო კამპანიიდან ანუ რეალურ ინფორმაციას იღებს დეზინფორმაციის კომპანია არსებული წყაროებიდან კონტექსტიდან არის ამოღებული და გაძლიერებულია დეზინფორმაციის ელემენტი რაც ფენს ეჭვს ფლიანობას არჩევნო პროცესის და დაგბრძოლაც კიდევ უფრო ძნელი ამასთან და კვლევები გვანახებენ რომ ადამიანებმა შეუძლია სწრაფად დაადგინონ რამდენად რეალური არის ინფორმაცია მათ უჭირთ ფეიკ ახალი ამბების იდენტიფიკაცია ადამიანებს უფრო თუ პოლიტიკური იდეოლოგია შეესაბამება ადამიანებს უფრო ადვილად ჯერა დისინფორმაციის ხედავთ ასევე მრავალსახეობას სხვადასხვა პლატფორმების რომლებიც დისინფორმაციის ტირაჟირებაზე მუშაობენ არჩევნების დროს ხედავთ ნიმებს 4chan-ს ვიდეოებს YouTube-ზე Instagram-ზე TikTok-ზე და ტექსტებს Twitter-ზე Facebook-ზე რომელშიც ხშირად არის მის შესული მომულები ეს ფაქტორები კიდევ უფრო კრიტიკულია იმისთვის რომ მომზადდეს პასუხი მედეგობა გახლავთ გადარჩენის ერთ-ერთი საუკეთესო შესაძლებლობა დეზინფორმაციის ამ წყაროში. მაღალ დონეზე არსებობს რამდენიმე ამოცანა, რომელიც უნდა გაითვალისწინოთ საარჩევნო ადმინისტრაციის წევრებმა, იმის თვალსაჩინოდ, თუ როგორ აწინაღებდნენ დეზინფორმაციას. პირველი არის უნდა გაუგოთ თქვენ აუდიტორიას. ამერიკაში შიდა უსაფრთხოების დეპარტამენტმა დაადგინა აუდიტორია, რომელიც ზობიარია დეზინფორმაციის თვალსაზრისით. 2016 წლის არჩევნებში ეს არის ადამიანები, ვინც არენდობიან მთავრობას, ადამიანების სოფლად, ვინც ცხოვრობენ და ადამიანებს, ვისაც დაბალი აქვს მასმედიის შესახებ განათლების დონე. ანუ ერთი ტიპის შეფასება ტარდება გამომდინარე თქვენი კონტექსტიდან და თქვენი გამოცდილებიდან. შემდეგ შეგიძლიათ დაადგინოთ რომელი ჯგუფი შეიძლება დავარქვათ ისეთი, რომელთა დაწუნება ცადვილია. ეს არის სადღაც სპექტრის შუაში იმ ადამიანებისა, რომელსაც შეიძლება ზეგავლენა მოახდინოს დეზინფორმაციას, მაგრამ იმდენად ექსტრემალურები არიან თავის ძმენებში, რომ არ შეცვლიან თავიანთ აზრს, როცა ახალი ინფორმაცია წარედგინება.
ეს მეორე ამოცანას ზე მიყვართ. ეს არის შექმნა მედეგობისა წინასწარ. დამატებით უნდა დადგენდეს არა მხოლოდ ეს ჯგუფი, არამედ ეგრეთ წოდებული ვალიდატორების ჯგუფი. ამ ტიპის სიტუაციაში ვალიდატორს განსაზღვრავ როგორც გარე ინდივიდუალურ ჯგუფს ან ორგანიზაციას, რომელიც აქ ზუსტ ინფორმაციას აწვდის, რომ შეებრძოლოს დეზინფორმაციას ან ეხმარება ინციდენტის წინ საზოგადოების განცნობიერებაში. Magalita adelobri advokatirebis jgupi sheileba tsqinvali validatori iqos mushaoba am jgubtan advokat advokatireba tavisufali da samartliani archevnebis gaadzlierebs tven gzavnileps archevno protsesebze mesame da meotkhe amotsana am slaidzebze dagegmarebis protsesze aketebs gatlas es aris pasukhis protsesis shekna da scenaris dagegmareba tven shekne shezlebt amis meshaobit upro zarmatebit upasukhot იმ დეზინფორმაციას როცა მოხდება და შეინარჩუნონ დობა. საუკეთესო გზა ამ მიზნების მიღწევა გახლავთ მომზადება და მემწამს რომ სპეციალური ეგრეთ წოდებული playbook-ის შექმნა საუკეთესო გზა გახლავთ playbook-ის პროცესის შექმნა გახლავთ ერთ-ერთი მთავარი ნაწილი ეს რეალურად ისეთივე მნიშვნელოვანია როგორც დოკუმენტი იმიტომ რომ თქვენ და თქვენ გუნდს უბიძგებს იმაზე რომ იფიქროთ რომ წინასწარ როგორ განჭრიტოთ შესაბამისი საფრთხეები და როგორ მოაგვაროთ საპასუხო პროცესები ეს ასევე მოგცემს საშუალებას ეფექტური მესიჯები აგზავნოთ ამასთან დაკავშირებით ამ შემთხვევაში playbook-ი რეალურად აკვირდება იმას თუ დეზინფორმაცია საარჩევნო პროცესში როგორ უნდა შეიქმნას ნაბიჯები რათა შეიქმნას მედეგობა იმისთვის რომ დადგინდეს სანდო წყაროები ინციდენტის წინ ძირითადი პროცესები და So I'm talking a lot about building resilience. მე ვსაუბრობ დობის შექმნაზე, მედეგობის შექმნაზე და უფრო ჩაღრმავდები ამაზე. ძლიერი სამოქალაქო განათლებას მისცემ საშუალებას მოქალაქეებს მათ დაინახონ ეს ნარატივები და საარჩევნო კომისიებმა უნდა ითამაშონ პროაქტიური როლები, რათა საზოგადოება მიცოდეს თუ რას ხედავთ, რა ღირებულებები არსებობს და როგორ მუშაობს. მე მაგალითად ვაშინგტონ კოლუმბიის ოლქში ვცხოვრობ და ჩვენ წინასწარი ჩვენ არჩევნები პრაიმერიზი ჩატარდა, ჩვენ ვიყავით ასევე პროტესტების დროს კომენდანტის საათის ქვეშ ვცხოვრობდით. შედეგად იყო ძალიან ბევრი არასწორი და დეზინფორმაცია ცირკულირებდა. რომ მაგალითად როგორ დაიჯებოდნენ ამორჩევლები თუ გამოვიდოდნენ კომენდანტის საათის დროს გარეთ. საარჩევნო დაინტერესებულმა პირებმა საარჩევნო პროცესში მათ წინასწარ მოახდინეს წინსრება, თუ დღის განმავლობაში მაქსიმალურად აწვდიდნენ ინფორმაციას, რაც შემდგომში იყო გამოყენებული იმისთვის, რომ მაქსიმალურად მოხდარიყო ლიკვიდაცია არასწორი ინფორმაციის, რაც ნიშნავს წინასწარ ძალისხმევას, მაგრამ ამ მაგალითში ეს დივიდენდებს გვაძლევს თვითონ დეზინფორმაციის ინციდენტების დროს. და აქ ასე შესულია სკრინშოტი ტვიტერის, ეს არის ოლქის აუდიტორის ტვიტერის ანგარიში, ანუ როგორ მუშაობს ონლაინ განათლების ეგრეთ წოდებული აუთრიჩი. ეს არის სანდო ინფორმაცია, რომელიც სანდოობას მოგცემს საშუალება სანდოობა მივიღოთ წინასწარ. შემდეგი სლაიდი. Every miss or disinformation scenario. ყველა არასწორი ან დისინფორმაციის სცენარი განსხვავებულია და ითხოვს კრეატიულ აზროვნებას, რათა წინ აღუდგეთ, თუმცა არსებობს რამდენიმე საუკეთესო პრაქტიკა, როდესაც კომუნიკაცია ხდება დეზინფორმაციის, ისინი გამოჩნდნენ დროის განმავლობაში. და აქ არიან შესულების სლაიდში რამდენიმე რომელს ხაზგასმა მინდა უფრო დეტალურად გაუძღვე ფაქტები ანუ თქვენ დაინტერესებულ მხარეებთან დაკავშირებით არასორი ან დეზინფორმაციის ინციდენტებთან დაკავშირებით თავიდან აიცილეთ გამეორება ამ ინფორმაციის ამის მაგივრად თუ დაიწყებთ დაუშვათ ამისთვის ფარდის ახდას გამეორებით ჯორის თქვენ უფრო გააძლიერებთ მას თქვენი აუდიტორიის ტვინში ბონებაში მოახდინეთ კომუნიკაცია სწორი ფაქტების წარმოჩინებით
და არ იმხელმძღვანელოთ არასორე მესიჯები. ანუ გამოიყენეთ სოციალური მედიის პლატფორმები თუ რეგულარულად მიუთითოთ იმასთან დაკავშირებით, სად შეიძლება მიიღოთ ამორჩეულმა სანდო ინფორმაცია არჩევნებზე. თქვენი არხების შექმნით უფრო სუსტი ინფორმაციისთვის, რომ მასმედია და ამორჩეულები პირველ რიგში იქ მიაკითხავენ ამ ინფორმაციის მისაღებად. საუკეთესო დეზინფორმაცია ემყარება ელემენტს, სიმართლის ელემენტს. მნიშვნელოვანია მოწყალობას დავაკვირდით, რომელიც შეიძლება თქვენ გქონდეთ, იმიტომ რომ შეიძლება გამოყენებული იქნას იმისთვის, რომ წინასწარ ვიწინასწარებთ ყოველ დეზინფორმაცია, რომელიც გამოყენებულია თქვენ საარჩევნო სისტემის წინააღმდეგ. ამოცანა დეზინფორმაციის გახლავთ ძირი გამოუთაროს საზოგადოების დობას, პოლიტიკური სისტემების თვალსაზრისით და გაამრუდოს სისტემები და მაქსიმალურად გაზარდოს სკეპტიციზმი ამ სლაიდზე. ძირითადი თემებია შესული, რომელიც შეგვიძლია ვიფიქროთ და ავინახოთ დეზინფორმაციასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ბევრი სხვა არსებობს, რომელიც რელევანტურია თქვენ ქვეყანაში და თქვენ შეგიძლია დაამატოთ ამ ჩამონათოს. ერთ-ერთი ძირითადი საკითხი, რომელიც მინდა გადმოგცე დღეს, ეს თქვენ არჩევნებში რა სავარაუდო თემები იქნება, რაც მოგცემს საშუალებას შექმნათ უფრო რეალური სცენარი პლეიბუქის გამოყენებით და თქვენი კომუნიკაციის პასუხის თვალსაზრისით, სანამ ინფორმაცია დეზინფორმაცია შემოვა. Getting a bit more tactical here. I wanted ტაქტიკური მიდგომა არ აქვს, მინდოდა ხაზი გამესვა ძირითადი მასალებისთვის, რომელს რეკომენდაციას ვაკეთებ. გამოიყენეთ მასალები, რომელიც ეკრანზეა, ეს არის კრიტიკული კომპონენტი დეზინფორმაციის პლეიბუქისა. ძალიან ძნელია წინასწარ იწინასწარებს ყოველ დეზინფორმაცია, რომელიც ხაზს ძირს გამოუთხრის არჩევნებს. წინასწარ ამის გაკეთება მოგცემს საკმაოდ ფორას. მესიჯები უნდა იყოს ზად, ვიდრე ნულიდან დაწყება. ასევე ძირითადი მესიჯებია. მოსამზადებელი ამ გზით შეძლებთ პასუხს ძალიან სწრაფად ინციდენტის დროს და აღარ დაჭირდებათ უკვე შიდა დამტკიცების მრავალი რაუნდი, რომ თქვენ უპასუხოთ ამ იმას, ამ დეზინფორმაციას. ადვილი იქნება ამის გამოყენება როგორც საფუძველი სხვა კომუნიკაციებისთვის. ტვიტერის კითხვა-პასუხის და ასე შემდეგ გამოყენების თვალსაზრისით. ჩვენ იმედი ვაქვს, რომ ეს გვაძლევს კარგ მიმოხილვას იმ სამუშაოსი, რომელიც წინასწარ კეთდება იმისთვის, რომ მედეგობა შეიქმნას ათავებზოლო დეზინფორმაციას და უზრუნველყოთ საარჩევნო მთლიანობა. მადლობა. ველი კითხვებს, რომელიც თქვენ შეიძლება გქონდეთ კითხვა-პასუხის დროს. მადლობა. ძალიან ბევრი პრაქტიკული რეკომენდაცია მივიღეთ. მადლობა ამისთვის. ეხა მოუსმენ რაშე კუჩენს M19CA სლოვაკეთიდან. რაში გვეტყვის, როგორ შეიქმნას ეფექტიანი მონიტორინგის სისტემა COVID-19-ის დროს. მადლობ, მაგნუს. ჩემთვის პატივია, რომ თქვენთან ვიყო და გავიზიაროთ პრაქტიკული გამოცდილება ამ სფეროში. დასაწყისში მინდოდა მეთქვა, რომ მე M19CA-ს წარმოვადგენ, რომელსაც 2 წლეულის გამოცდილება აქვს მასმედიის მონიტორინგში, არჩევნების წინ 56 ქვეყანაში მუშაობთ და ჩვენი ფოკუსი ძირითადად ეხება იმას, თუ ტრადიციული მედია როგორ მუშაობს არჩევნებში 5 წლის წინ და ახლა 2016 წელს. ჩვენ ვერ გავაკეთებდით იგნორირებას სოციალური მედიისა უკვე და ჩვენ დავიწყეთ მონიტორინგი სოციალური მედიის, მაგრამ დღეს მინდოდა გამეზიარებინა ის, რაც უფრო დაკავშირებულია იმასთან, როგორ გამოიყენეთ სხვა მეთოდოლოგია და შევქმნით COVID-19-ის დეზინფორმაციის მონიტორინგი. პრეზენტაცია მინდა გამოვიყვანო ეკრანზე.
ძირითადად პირველი შემთხვევა COVID-19-ის 6 მარტს იყო გაცხადებული სლოვაკეთში. Და ბევრმა ადამიანმა დაიწყო მოხალისეობრივი მუშაობა. ჩემი ცოლი კარგად კერავს. აი ესე მიუდგამ საკითხს და დაიწყო პირვადეების შეკერვა მოხუცებულთა თავშესაფარისთვის, რომელიც არ არის ძალიან შორს ჩვენგან. Შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება. ეს გახლავთ ერთ-ერთი მაგალითი. მე ვარ, როგორ მიკეთია პირბადე. მე კარგად ვარ ვეკერავ და ჩვენ კოლეგებმა დავიწყეთ ფიქრი, როგორ შეიძლება დავეხმაროთ, როგორ შეიძლება გამოვიყენოთ სხვა მონიტორინგის ინსტრუმენტები, რათა დავეხმაროთ აღნიშნულ სიტუაციაში. Da viti ra წარმოადგინეთ ეს გახლავთ ის რომ ჩვენ შეგვიძლია მოხალისეები ვიყოთ და მივიღეთ გადაწყვეტილება დავხმარებოდი ჯანდაცვის სამინისტროს რათა შეგვექნა მონიტორინგის სისტემა და ჩვენ გამოვიყენეთ ის ინსტრუმენტები რომელიც ლუკაშმა წარმოადგინა სლაიდზე და ისე რომ COVID-19-თან დაკავშირებული არასწორი და დეზინფორმაცია დაეჭირა ამას და გაენეტრალებინა. სანამ გადავალ ამაზე, მოკლედ აგიხსნით მეთოდოლოგიას, მეთოდოლოგიურ მიდგომას, როგორც მოგახსენეთ მანამდე, წინასწარ მეთოდოლოგია შექმნილია საარჩევნო პროცესთან დაკავშირებულ დეზინფორმაციასთან დაკავშირებით. Da, nebismieri monitoringis sin randomime ramasebos, romelis unda gavitvalisinot. Dresdreobit chven chavataret monitoringi socialuri mediis 6 ganzvarbul kvaqanashi. Da ziritadat rogors mogaxsenet dakavshirebuli iqo archevnebtan. Pirveli iqo gasul tsels Nigeriashi. Da am aktivobis sin ჩვენ ყოველთვის ცდილობდით რუხაზე დაგვეტანა მასმედია და სოციალური მედიის ლანდშაფტი. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თვალსაზრისი გახლავთ. ვიყოთ ნათელი იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენი რესურსები გაგვაჩნია და რამდენი ადამიანი გაგვაჩნია მონიტორინგში. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილია მონიტორინგის, ეს გახლავთ ინსტრუმენტების ტიპი. Da tu ak shedarebas gavaketeb traditsiul medis monitoringtan ik situatsia zan martivia da natelia unda kondes doma arkhivebze televizis online medis arkhivebze magra sakmaud natelia rodesas fokusirebas akhortsielebt amadze sajiro akondet unari მე ცდომა კონდეთ არქივებთან სოციალურ მედიასთან დაკავშირებით ყველაფერი განსხვავებულია იმიტომ რომ მონაცემებს დიდ ნაწილთან გვაქვს კავშირი ამიტომაც მნიშვნელოვანია არსებობდეს ინსტრუმენტები რომლებიც გაძლევენ ცდომას ამ მონაცემებზე და ეს რეალურად პრობლემურია როდესაც საკითხი ეხება სხვადასხვა პლატფორმებს Facebook-ი მაგალითად შეზღუდვებს ახორციელებდა როცა API-ს ცდომასთან დაკავშირებით, მაგრამ ისტორიულ მონაცემებთან თუ გაქვს ცდომა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია მკვლევარებისთვის. Და ეს მინდოდა მეჩვენებინა დღეს თქვენთვის ძალიან მოკლედ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ვიყენებთ ამას მონიტორინგის სხვადასხვა ტიპებისთვის. Და ბოლო თემა ეს გახლავთ თქვენ უნდა დააკავშიროთ მონიტორინგი კანონებთან და რეგლამენტებთან ისე და ისე როცა ტრადიციულ მედიას ეხება საკითხი არსებობს საერთაშორისო სტანდარტები კანონები რომლებიც არეგულირებენ კერძო და საჯარო მედიას და როგორც იცით
კანონმდებლობა, როცა საკითხი ეხება სოციალურ მედიას, ხოლოდ ახლა ვითარდება და ძალიან საინტერესო ვებინარი ჩავატარეთ ციფრულ მომსახურებებზე, სამ სერვისებზე, აუდიო ვიზუალურ მედიის დირექტივებზე, რომელიც ძალაში შევა სექტემბერში, მაგრამ ძირითადად ახლა ხდება მასზე მუშაობა და განვითარება. როდესაც საკითხი ეხება სოციალური მედიის მონიტორინგს, ოთხი სხვადასხვა ფაზა არსებობს, რომელსაც ჩვენ ვაღიარებთ მეთოდოლოგიის თვალსაზრისით. პირველი ფაზა გახლავთ მოცულობის განსაზღვრა იმის თვალსაზრისით, თუ რამდენი პლატფორმაზე მოხდება ფოკუსირება. შემდეგი ეტაპი გახლავთ, როდესაც მონაცემებს აგროვებთ და ხდება კოდირება მონაცემის. მესამე ფაზა გახლავთ, როდესაც ანალიზს ატარებთ ამ მონაცემების, და ბოლო ფაზა, როდესაც ანგარიშ გებას ახორციელებთ მონაცემებთან დაკავშირებით. რაზე ვაკეთებ აქცენტირებას? როდესაც საკითხი ეხება არჩევნებთან დაკავშირებით მონიტორინგს, ჩვენ source of information. So here obviously we are focusing on electoral contestants. We are also focusing on a category. ვაკეთებ ფოკუსირებას საარჩევნო პროცესში მონაწილე ჯგუფებზე, ტრადიციულ მედიაზე, სოციალურ მედიაზე ვაკეთებ გავლენას. და ოთხი ძირითადი კატეგორია არსებობს. ჩვენი ფოკუსის მეორე მიმართულება ეხება რეალურ მესიჯებს, და რაზე ჩვენ ვაკეთებ ფოკუსირებას COVID-19-თან დაკავშირებით, მონიტორინგთან დაკავშირებით, და ბოლო ნაწილი გახლავთ ფაქტიურად თუ მესიჯები როგორ გძლიერდება, როგორ დიდდება. მაგალითად, ხელოვნური გზების გაძლიერებით ხდება, ბოტების გაძლიერებით ხდება, ან როგორ ხდება გავცელება მესიჯის. როდესაც საკითხი ეხება მესიჯს, ჩვენ ვიყენებთ ანალიზს, რომელიც ჩვენ შევიმუშავეთ ბოლო 20 წლის განმავლობაში მონიტორინგის, და ჩვენ ვახდენთ ფოკუსირება სხვადასხვა ტიპის თემებზე, ქვეთემებზე და ნარატივებზე. კავშირში COVID-19-თან ფოკუსირება ხდებოდა ასევე ძირითად მიმართულებებზე, ჩვენ სისტემა კლასტერების სისტემა შევქმნით, თუ როგორ ჩვენი კვლევისთვის როგორ შევქმნით კლასტერები. და ძირითადად ეს გახლავთ, რასაც გულისხმო გაძლიერებით მესიჯის, ფოკუსირებით იმაზე, რამდენად ხდება მესიჯის გაძლიერება ბოტების, ტროლების მიერ, ხარდაჭერა ხდება თუ არა, და რა დონის, და რა შტაბეჭდილებას და რა მიმართულებას იღებს აღნიშნული მესიჯი. უფრო სპეციფიურად ჩაურმავდები აი COVID-19-ის დეზინფორმაციას. ნიკის ხო აი ეს პრეზენტაციის გაზიარება შეწყვიტოს და მინდა განახოთ უფრო კონკრეტულად პირველ რიგში ძალიან სასარგებლო შტრიხი არსებობს crowd technology, რაც შექმნა COVID-19-ისთვის. სანამ პანდემია რეალურად გამოვიდოდა სცენაზე, ეს გახლავთ ახალი შტრიხი, ძებნი შტრიხი. ნებისმიერი ინფორმაცია, ნებისმიერი სტატია შეგიძლიათ აიღოთ და გადმოაკოპიროთ ახალი ძებნის ფუნქციით, და იგი ფაქტიურად მოგცემთ ძალიან ბევრ სასარგებლო ინფორმაციას. პირველ რიგში მოგცემთ ინფორმაციას იმაზე, თუ აი ეს პოსტი ან სტატია სად იყო იგი გამოქვეყნებული.
IFES, რომელსაც განახებ, ეს გახლავთ საკმაოდ პოპულარული დეზინფორმაცია, რომელიც Forza Italia-ს პარლამენტის წევრმა გაავრცელა, რომელიც კითხვის სიჩუმეში სვალდა, რომ ამდენი იყო მსხვერპლი იტალიაში, COVID-19-ის შედეგად, მან განაცხადა, რომ 25,000 ადამიანი გარდაიცვალა, მაგრამ ყველა არ გარდაცვლილა კორონავირუსის გამო და სლოვაკეთის კონტექსში ეს გააზიარა რამდენიმე დეზინფორმაციის საიტმა და აი აქ თქვენ შეგიძლიათ კონკრეტულად იხილოთ სად იყო ეს გაზიარებული. უნდა მოგახსენოთ, რომ ეს კრაუდი გაძლევთ საშუალებას მიიღოთ საჯარო პროფილებიდან მონაცემები, რაც არ გაძლევთ საშუალებას, შეხვიდეთ კერძო პროფილებში, მაგრამ აქ იღებთ ასევე ინტერაქციის რაოდენობებს კერძო პროფილებიდან. ეს გახლავთ პირველი რამ, რაც ჩემი აზრით ძალიან სასარგებლოა და ძალიან მოკლედ მოდი დაუბრუნდებით ჩვენ ტაბლოს და მინდა განახოთ კრაუდთენგლის გამოყენების თვალსაზრისით, რას ვაკეთებ COVID-19-ის ინფორმაციასთან მიმართებაში. პირველ რიგში, აი ჩვენ დეშბორდზე, ჩვენ ფეისბუქის გვერდები ვნახეთ, რომელიც დეზინფორმაციის გავრცელებას ემსახურებოდა. არჩევნების დროს ასევე შესული იქნება დეზინფორმაცია, არასწორი ინფორმაცია, რომელიც ვრცელდება ჯანდაცვის გვერდების მიერ. რაღაც სისულელეების, მაგალითად, რომ სოდით შეიძლება კიბო განკურნო. 111 ფეისბუქის გვერდი გვაქვს აქ. აქ შეგიძლიათ რეალურად შექმნათ შვიდდღიანი პერიოდი. შეგიძლიათ ჩართოთ ვიდეოები თუ გაინტერესებთ ამასთან დაკავშირებით, ანუ შეგიძლიათ აქ შექმნათ ის, რაც გაინტერესებთ. აქ მოარგებთ სისტემას, ანუ ისეთ პოსტების, რომელიც დიდი რაოდენობით ხდება მათი გამოქვეყნება და ინფორმაციის მიწოდება, არა ნაკლები რაოდენობით ხდება ინფორმაციის მიწოდება. პოსტების მიერ აი აქ არის ინფორმაცია, აი აქ დეზინფორმაციული ვებგვერდებიდან. ჩვენ რა გჭირდება, ჩვენ ფაქტიურად გამოვიყენეთ შეტყობინებას ფუნქცია, სადაც შეგიძლიათ სპეციალურად განგაჩები შექმნათ ვირუსებთან დაკავშირებით და მის დეზინფორმაციასთან დაკავშირებით. თქვენ მიიღებთ იმეილებს და შეტყობინებებს რეალური დროის რეჟიმში ნებისმიერი ტიპის დეზინფორმაციაზე, რომელიც არსებობს, და იმ დეზინფორმაციისა, რომელიც იღებს ეგრეთ წოდებულ viral status, რომელიც კარგად მუშაობს. და აქ რეალურად შეგიძლიათ შექმნათ ესეთი სისტემა მომართოთ, რომ მოხდეს ინტერაქტივები, რომელიც თქვენ გსურთ, და ესე თქვენ მიიღებთ აი ამ შეტყობინებებს რეალური დროის რეჟიმში. შედარებით ფაქტიურ დეზინფორმაციასთან, ჩვენ ჩავრთეთ ძალიან ბევრი სხვადასხვა საძიებო სიტყვა. 77 საძიებო სიტყვა გვაქვს, რომელიც ეხება ჯანდაცვის საკითხებს, ჩინეთს, რუსეთს, და ეს ინფორმაცია შემდეგ გადაეცემა ორგანიზაციებს, რომლებიც ამუშავებს ამას, სადაც შესულია ჯანდაცვის ექსპერტები ჯანდაცვის სამინისტროდან, და აი აქ ხდება დეზინფორმაციის ფარდის ახდა. და ასე ხდება
дезинформации, нейтрализация. А як шевчердеби, да мухарули викневату, викневи упасхоки тхоц. Magnus, microphone, I apologize for that. Thank you very much, Rasto. Madlob, Rasio. Madlob, ყველა გამოსვლელს, ვინც მიმართა ამ დეზინფორმაციის საკითხებს პანდემიის პერიოდში, საარჩევნო პროცესებში, სხვადასხვა კუთხიდან. Ეხლა ყველა მონაწილეს გვაძლევს საშუალებას, თუ კითხვები გაქვთ, თემები, რომელიც შურთ გააჟღეროთ, გამოიყენეთ chat ფუნქცია და ჩაბეჭდეთ. Და სანამ ჩაბეჭდავთ, რამდენიმე კითხვას გავაჟღერებ, რომელიც უკვე გამოგზავნილია მონაწილეების მიერ. პირველი ლუკაშისთვის არის. იტყვით, რომ არის რუსული დეზინფორმაციის სერიოზული ზრდა, აქტივობა COVID-19-თან დაკავშირებით, თუ ჩვეულებრივად მდგომარეობა ჩვეულებრივ არხში მიედინება. Very good question. And ვიტყოდი რომ როდესაც ესახება მოცულობა შეიძლება დიდი ზრდა არ იყოს, მაგრამ რაც შევამჩნიეთ, იყო სხვადასხვა თემებზე გააქტიურება. ძნელია გაზომო რამდენია დეზინფორმაცია. მაგრამ ჩვენ შევამჩნიეთ, რომ ყველა ნარატივი, რომელიც მანამდე არსებობდა, უფრო ოპორტუნისტული გახდა იმ ღონისძიებებთან დაკავშირებით, იმ მოვლენებთან დაკავშირებით, რომელიც ხდება. უფრო ოპორტუნისტული მიდგომების გამოყენებას ცდილობენ. ვიტყოდი ასევე, რომ როდესაც რუსულ დეზინფორმაციას ვაკვირდებოდით, ანუ COVID-ი გახდა ახალი ტაქტიკა, რომელიც დღის ეს რიგში არის, რაც შეეხება დისკრედიტაცია საარჩევნო პროცესების, დემოკრატიის, როგორც პასუხად COVID-19-ისა მაგალითად, და ეს არის ოპორტუნისტული გამოყენება ახალი ტაქტიკის. Ithwa wak auditoriidan. Ra chekhaba socialuri massmedias kompaniis. Ra ikneba praktikuli rekomendatsiebi socialuri kompaniebis tvalsari social medias kompaniis chatarebis tvalsari sit rata sarchevno kompaniestan dakavshirebit chetsqes dezinformatsia. Ანუ რას არაკეთებენ და რას უნდა აკეთებენ. მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე არსებობს რამდენი რეკომენდაცია, რომელსაც ჩვენ გადმოგცემ. მნიშვნელოვანია ვაღიაროთ, რომ პლატფორმა სამუშაო აქვს ჩასატარებელი, ინფრასტრუქტურა, რომელიც შეიქმნა პლატფორმებზე, Facebook-ზე, Twitter-ზე, როდესაც COVID-19-მა იფეთქა. რეაქციის თვალსაზრისით დეზინფორმაციის არასწორემ ინფორმაცია და ყურადღების გადატანა COVID-19-ზე მას თავისი პრობლემები ახლავს, როდესაც მაგალითად კონტენტის მოდერაციის შესაძლებლობებზეა საუბარი. COVID-19 იყო პრიორიტიზირებული. ჩვენ აღმოაჩინეთ, რომ პლატფორმის შესაძლებლობა კონტენტის სხვა კონტენტის მონიტორინგისა და ჩარევას არჩევნო პროცესებში და სიძულვილის ენა როდესაც საარჩევნების გადატანა მოხდა, მაგრამ აი ეს კვეთა გამოწვევებისა გახლავთ ისეთი, რომ ეხლა საჭიროა, რომ პლატფორმა გააგრძელოს კონტენტის მოდერაცია, ასევე შეყოვნებები, გამჭვირვალეობის მექანიზმები, რომელიც COVID-19 ეხება. მნიშვნელოვანია, რომ გამჭვირვალეობის მექანიზმები მაქსიმალურად გაფართოვდეს.
კიდევ ერთი რაც შეხება კონკრეტულ რეკომენდაციებს ის რაც Facebook-მა და სხვა პლატფორმებმა გააკეთეს ბოლო დროს ეს არის სახელმწიფო მედიის მიმა პლატფორმებთან და გეგმები ამერიკაში რომ ეს გვერდები პოლიტიკური რეკლამის თვალსაზრისით მუშაობდნენ ამერიკის არჩევნების დროს და შეზღუდოა უცხოური მოთამაშეებისა პროპაგანდის თვალსაზრისით დემოკრატიული აუდიტორიისთვის ეს გახლავთ ის შტრიხი რომელიც უნდა გაფართოვდეს გლობალურად არსებობს თვალსაზრისები როგორ პლატფორმები როგორ განსაზღვრავენ მათი განსაზღვრება ჩარევისა საარჩევნო პროცესებში და ეს იყო განსაზღვრული იმისთვის რომ გავითვალისწინოთ განსხვავებები გლობალური პერსპექტივის თვალსაზრისით მაგალითად IFES-მა დემოკრატია კოალიცია დემოკრატიისთვის საერთაშორისო აქტორები და გლობალური პარტნიორები იყვნენ ჩართულები და დააკავშირა ამან პლატფორმები კომუნიკაციები პლატფორმებთან და ადგილობრივ პარტნიორებთან I'm sure there are many other აფონებული ვარ რომ ბევრი რას პერსპექტივა არსებობს ამ კითხვას დაკავშირებით აქ არ არის მაგალითად სი ნაკლებობა ხედვებისა სხვა გამოსვლებს მიესალმები მათ აზრებს თუ გააჩნიათ ამ სანაკავშირებით მეტი კითხვები გვაქვს მაგრამ მინდოდა მომესმინა სხვა გამოსვლებისგან რასიო მინდოდა შეხმიანებოდი იმას რაც ლიზამ თქვა და ვფიქრობ რომ ჩვენ ვისწავლეთ აი COVID-19-დან კრიზისიდან რომ რაღაცეები რასაც აღნიშნული პლატფორმები წინას არ ამბობდნენ შეუძლებელი იყო ფაქტიურად შესაძლებელი გახდა ეს როცა დეзинფორმაციასთან დაკავშირებით ვიწყებ საუბარს ეს პოზიტიური განვითარებაა რომელიც რომელთანაც კავშირი რომელთანაც ესეთ ინფორმაციასთან მქონდათ კავშირი და მუშაობდნენ განსხვავებული გზით ისინი აცხადებდნენ როდესაც დეзинფორმაციას ეხება საკითხი გაცილებით უფრო ზოგადი თემა გაცილებით უფრო ადვილია მათთვის საქმე მქონდათ უკანონო კონტენტთან ვიდრე ესეთ კონტენტთან რომელიც გახსნილია სხვადასხვა ინტერპრეტაციებისთვის და ჩვენ არ გვინდა რომ მათ დაიწყონ ჩაწერა მოცილება ესეთი კონტენტისა რომელიც რეალურად არ არის უკანონო მაგრამ რეალურად მინდოდა ხაზი გამესვა რომ ჩვენ ვიხილეთ რომ იმას რასაც აცხადებდნენ წინასწარ შეუძლებელი იყო მასთან საქმის ქონა და მისი მოცილება კონტენტისა რომელიც დაამტკიცეს კრიზისის დროს რომ შესაძლებელი იყო მაგრამ ვეთანხმები ასევე იმ საკითხს რომელიც ლიზამ რამდენიმე საკითხი გააჟღარა კონტენტ მოდერატორებთან დაკავშირებით Facebook-თან დაკავშირებით 2.5 მილიარდი გამოყენებლის თვალსაზრისით ეს არ არის საკმარისი ერთი ფაქტების შემსწორებელი ფაქტების ანალიტიკოსი ესეთი მომხარებელთა ესეთი რაოდენობით Lukas Kuara is there as a social media company of Tandaka Shirevi. Sure. I think we're actually thinking a lot about this. არა დასავლური მასმედიის გამოცემებისა ჩვენ უნდა მოვახდინოთ ფოკუსი ამაზე ჩემი გამოცდილებიდან ეს კონტაქტში ხდება და კლასიკიზე და სხვა რუსულ მასმედიაში ეს საკმაოდ შემაშფოთებელია როდესაც Facebook-იდან შეხვალ მათ ნახავთ იქ ნახავთ განსხვავებულ რეალობას კონტროლი არ არსებობს და ბოტები ტროლები რაც კი ხსურთ ყველაფერი მუშაობენ ისინი მუშაობენ კონტაქტზე პორნოგრაფიას კი შეგიძლიათ აღმოაჩინოთ
კონტაქტში და მათი მხრიდან კონტროლის ინტერესიც კი არ არსებობს. Mraval khrives gamoiqene gamo sogba kveqana moaxdena problemis problemas upro zrno uketesat if we're not going to look for a better solution than that tuchen uketes gadatsotilebs ermo ver vipovit Stewart, ორი კითხვა მაქვს აუდიტორიიდან. Გარდა სოციალური მედიის კამპანიისა, თქვენ თვით პრეზენტაციაში თუ დაიწყებთ, როდესაც პასუხობთ ამ ინფორმაციას, იმითი რომ იმეორებთ ყალბ ინფორმაციას, თქვენ კიდევ უფრო ავცელებთ მას. როგორ ვიცით, როდის უნდა უპასუხოთ დიზინფორმაციას? ეს ერთი კითხვა. მეორე კითხვა. Თქვენ საუბრობდით იმ ადამიანებზე, ვისი დარწმუნება შეიძლება. Გაქვთ იმის შეგრძნება, რომ აი ამ ადამიანებს, ვისი დარწმუნება შეიძლება, მასზე ზეგავლენა ხდება პანდემიის მხრიდან. ეს არის განსხვავებული მდგომარეობა მათი, ვიდრე მანამდე იყო. კითხვას უპასუხებ, როდის უნდა მიმართოთ დეზინფორმაციას, იმიტომ რომ ყოველთვის ნათელი არ არის. არის რიგი კითხვებისა, რომელიც უნდა გაითვალისწინოთ, როცა გადაწყვეტ დაუშვათ უპასუხოთ, დროგონივრულია უპასუხოთ დეზინფორმაციას, რამდენად დაჯერებადია, ეფექტიანია თუ არა. საინტერესო არის, მიიზიდავს თუ არა ადამიანებს. Და ყველაზე კრიტიკული ანუ ზარალის მომტანი იქნება თუ არა საარჩევნო პროცესებისადმი. მთლიანად დეზინფორმაცია დაჯერებადობის თვალსაზრისით სპექტში უნდა ჩაჯდეს და ერთ-ერთი რეკომენდაცია, რომელსაც მე გავაკეთებდი, შეიქმნას ეგრეთ წოდებული ესკალაციის პროტოკოლი, რომელსაც თქვენ და თქვენი გუნდი გამოიყენებთ, როდესაც განსაზღვრავთ, რამდენად გონივრულია პასუხი დეზინფორმაციაზე და რამდენად პასუხი ამ კითხვებზე არის დიახ, მაშინ ეს უფრო ჯდება მაღალი სიმკაცრის სვეჩი თქვენი პროტოკოლისა. და ტაქტიკური რო გავხდეთ, მე ფიქრობ, რომ კომუნიკაციის პასუხი ეს გახლავთ რაღაცა სენდვიჩი სიმართლის, უნდა დაიწყოთ ფაქტებით, არ გაიმეოროთ დეზინფორმაცია, უზრუნველყოთ დამატებითი ინფორმაცია, იმასთან დაკავშირებით თუ სად ვიპოვოთ მეტი ინფორმაცია, რამდენად ეს შეიძლება იყოს ლინკი, შეიძლება ვიღაცის მოზიდვა სხვადასხვა ტვიტერის ანგარიშებზე, ვებგვერდზე, ბლოგებზე და გაიმეოროთ ფაქტი უკვე განსხვავებული სახით, რათა დარწმუნდეთ, რომ თქვენი აუდიტორია მიიღო ინფორმაცია თქვენ აუდიტორიამ და ზოგჯერ უფრო ადვილია ამის თქმა ვიდრე გაკეთება. ამის წინასწარ გაკეთება საჭირო, პროექტის შექმნა საჭირო და გამომდინარე იქიდან გამომდინარე, თუ საჯდება ამ სპექტში დეზინფორმაცია, აი მაშინ უნდა გამოიყენოთ ეს და ტიპიურად ადვილია ამის ზედმეტი რეაქცია მოყვეს ამას, ვიდრე დაწევის თვალსაზრისით, როცა დეზინფორმაცია იწყებს გავრცელებას. რაც შეეხება და იმ ხალხს, ვისი დარწმუნებაც ადვილია, ძალიან საინტერესოა და გამომდინარეობს იქიდან, კონტექსტიდან, რომელსაც თქვენ შეხედავთ. მაგრამ მოგახსენებთ, რომ უმრავლესობა კოლეგა, ვინც შეეხო ამ საკითხებს, დიდ მოცულობას გვაწვდა ინფორმაციისა ინფოდემიკასთან დაკავშირებით. ზოგადად ადამიანები უფრო გაფრთხილად არიან ყველა იმ ინფორმაციისა, რასაც იღებენ, მაგრამ გაცილებით უფრო განათლებულები ხდებიან და მე ზოგადად ვფიქრობ ბავშვებზე, რომლებიც შეიძლება ტინეიჯერები იყვნენ ან შუა კლასების მოსწავლეები, რომელსაც ასწავლიან, რომ გაარკვიონ რა არის რეალური ონლაინ რეჟიმში, რა რეალური ინფორმაცია არსებობს და ჩვენ ფაქტიურად ვზდით თაობას, რომელიც უფრო განათლებულია ციფრულად, რომელიც
შეებრძოლება დეზინფორმაციას და ფიქრობ ჩემი კოლეგები კოლეგებმა ზედმიწევნებით ისაუბრეს საკითხებზე სოციალური მედიის და ერთ რამეს დავამატებდი როცა ფიქრობ ბრძოლაზე დეზინფორმაციიდან ღირებულია მისი გამოძიება და გამოყენება ადრეული დილის ინსტრუმენტისა როგორც განსაზღვრავთ რომელი ძირითად თემები არის დეზინფორმაციის თქვენ არჩევნების პროცესში თქვენ შეგიძლიათ სწორე გამოიყენოთ ეს იმ მექანიზმები და შეაგროვოთ დეზინფორმაცია ადრეულ ეტაპზე რაც მოგცემს საშუალებას გადახედოთ სპექს ესკალაციის პროტოკოლზე და რაც შეიძლება გააკეთოს არჩევნები რაც შეიძლება ადრე და კიდევ სოციალური მედიის კომპანიასთან დაკავშირებისა და დეზინფორმაციის შესახებ მოხსენების მიწოდებასთან დაკავშირებით. Მადლობთ რომ მიმართეთ კრიტიკულ აზროვნებას ბავშვებთან დაკავშირებით, როცა საკითხი ეხება დეზინფორმაციას. მე პირადად მაგალითად ფიქრობ ამაზე თან დაკავშირებით ჩემ ბავშვებთან მიმართებაში. თქვენ გვანახეთ crowdfunding-ის ძალიან საინტერესო გამოყენება. რაც საინტერესო ინსტრუმენტია, შეგიძლიათ რამდენი სიტყვით გვითხრათ, როდესაც თქვენ იყენებდით ამას, ძირითადი აღმოჩენები რა იყო? რა დასკვნები იყო თქვენი სამუშაოდან აი ამის ამ მექანიზმის გამოყენებით? როდესაც უსმენდი Stewart-ს, გონებაში მომივიდა რომ რაც შეეხება ENP-ს პერსპექტივას ჩვენ საუბრობთ ჩვენ ქვნით ესეთი ტიპის დეზინფორმაციას დეზინფორმაცია იქნება იმისთვის რომ ხაზი ძირი გამოეთხაროს ნდობას და crowdfunding-ი გამოიყენება როგორც მექანიზმი თუ დაადგინეთ ესეთი ტიპის ნარატივი წინასწარ ესეთი ტიპის ნარატივი რომელიც ცდილობს რეპუტაციას ENP-ს ხაზირი გამოუთხაროს და თქვენ ქნით სისტემას ეს ძალიან ძლიერი მექანიზმია ეს იძლევა საშუალებას ნებისმიერი ENP თქვენ უნდა გესმოდეთ როგორ მუშაობს ეს მაგრამ ერთ პერიოდებზე მეტია საჭირო რომელიც შექმნის თელ სისტემას Once this type of narratives are being და ეს მოგავსვით განგას, შესაძლოა ეს ტიპის ნარატივი გავცელდება. ამისთვის უნდა იცოდეთ საიდან მოდის ესეთი ინფორმაცია, საიდან შეიძლება მოდიოდეს ესეთი ინფორმაცია და ეს უნდა მეორე რაც უნდა დავიმახსოვროთ, ჩვენ მუშაობთ საზოგადოებასთან, crowdfunding-ი არ გაძლევთ მიიღოთ ინფორმაცია კერძო პროფილებიდან, კერძო ანგარიშებიდან. ჩვენ საუბრობთ და რა თქმა უნდა თქვენ შეგიძლიათ იკამათოთ რომ ესეთი ტიპის დეზინფორმაცია ასევე ხშირად ცელდება კერძო ანგარიშების თვალსაზრისით ამისთვის crowdfunding-ს ვერ გამოიყენებთ მაგრამ აი ამ იდეაზე დაშენების თვალსაზრისით რომ ეს შეიძლება ის რაც ENP-მ შეიძლება გამოიყენოს ეს crowdfunding-ი თავიდან მაგრამ შემდეგ შეგიძლიათ ჩაატაროთ მონიტორინგი თქვენ თვითონ თქვენ შეძლებთ შექმნათ წინასწარი გაფრთხილების სისტემა თქვენ შეძლებთ შექმნათ სისტემა რეფერალური განგაშების რომელიც მოიცავს ძირითად სამძებრო საზიებო სიტყვებს სადაც ENB-ს ძირგამოთხრის ცელობა არის და ეს გამოიყენება არჩევნების შედეგების გამოქვეყნების შემდეგ რათა ითქვას რომ შეხედეთ აი ეს ადმინისტრაცია არის მიკერძოებული კერძო როგორც პარტიის სასარგებლოდ მუშაობს ანუ კი არ პასუხობს იმას თუ ჩვენ როგორ გამოვიყენებთ ამ კითხვას არამედ ხდება იმაზე საუბარი თუ როგორ შეიძლება ამის გამოყენება სხვა კოლეგების მხრიდან ისინი არ გძნობენ რომ ეს არის რაღაცა ზე რთული ძალიან მარტივი სისტემა შემიძლია გითხრათ რომ შეიძლება მარტივი არ არის crowdfunding-ის გამოყენება მაგრამ ეს არის პროცესი ჩვენთვის სამი თვე დაგჭირდა ჩვენ და როგორც მოგახსენეთ Facebook-ი უფრო ფრთხილია
ინფორმაციის ანუ API-თან ცნობის გაზიარების თვალსაზრისით აი ამიტომაც crowd angle 2017-ში და ეხლა ცნობა crowd angle-თან გაზიარებულია ესე ჯგუფებთან როგორც ჩვენ ვარ და სხვები ფიქრობ რომ Facebook-ი თანამშრომლობს სახელმწიფო ინსტიტუტებთან მე ვხედავ პოტენციალს რომელიც EMB-დან ჩვენ კოლეგებს შეუძლიათ გამოცადონეს და ცადონ და ამის შემდეგ ჩემი რეკომენდაცია არის ეს იყოს გამოყენებული თქვენ სასარგებლოდ მე ფიქრობ აი ამ გამოყენებაზე ამ ფრონტზე ანუ Facebook-ი ყოყმანობს იმის თვალსაზრისით, რომ ის სამთავრობო სააგენტოებს და EMB-ს პირდაპირი ცნობა crowd angle-თან, მაგრამ არის ასევე ფუნქციონალი, რომ პარტნიორობით სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებთან არსებობს ცნობა და საერთაშორისო სისტემების პროვაიდერებთან, როგორც IFES ან მსგავსი ორგანიზაციები, რომ გააჩნიათ ცნობა crowd angle-თან, რაცა შექმნა სპეციალური გამაფრთხილებელი სისტემები. საინტერესო ადგილია, სადაც ეს შეიძლება გაკეთდეს პარტნიორობით. Two organizations are asked for the pyramid goma instrument. Mogle, Mogasane, the Zustat Gahlautis, Rasa Swaketevdi, Slovaketis, Jandatsuisa, Minister Stan, Chen Miriat Stoma, Chen Miriat Crowd Angles, Eski Deverti, Sasagablo Instrumentia, Crowd Angles with Deba Monitoring Facebook is, Reddit, the Instagram is, Magram. ეს გაძლევთ საშუალებას გააფართოვოთ მონიტორინგი და გააკეთოთ მონიტორინგი ვებგვერდების მაგრამ შეგიძლიათ ესეთი განგაშები ჩადოთ ორივე სისტემაში და გააგზავნოთ ადმინისტრაციაში და ამით თავიდან აიცილოთ ესეთი ტიპის ყოყმანი Facebook-ის მხრიდან ჩვენ ვასრულებთ ვებინარს. Lukas, Stewart, საბოლოოდ გნებავთ რამე გაგვიზიაროთ. დავამატებ, რომ ძალიან სასიამოვნო იყო ვესაუბრა ყველა თქვენთანგანთან ამ დილით და მივესალმები ესე დიალოგს, ძალიან მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვანია ვნახოთ, რომ რამდენი ადამიანი მუშაობს აი ამ კომპლექსური სამუშაოს შესასრულებლად. ძალზე მოხარული ვარ. რომ მომეცა საშუალება გამეზიარებინა ჩემი აზრები და სამუშაოს შესახებ ინფორმაციას და ეს ვებინარებიდან პანდემიისგან რაც შევითვისეთ უფრო მეტ სამუშაოს გვიქადის მომავალში. მაშინ შევაჯამებთ ვებინარს. ძალიან დიდი მადლობა ყველა გამოსვლელს, ყველა თქვენთანგანს მონაწილეობისთვის, თქვენგანს მონაწილეობისთვის. დიდი მადლობა USAID-ს აი ამ ღონისძიების ხარდაჭერისათვის. შემდეგი სერია იქნება გამოცხადებული მალე. მანამდე გისურვებ წარმატებას, ძალიან დიდი მადლობა. ნახვამდის.